ერთი თუთი წარმოვიდგინოთ, რომ საერთაშორისო ლოგისტიკა ეს არის უზარმაზარი აისბერგი, რომლის ზედაპირი მომხმარებლისთვის მიწოდებული სრულყოფილი სერვისი. თუმცა მის მიღმა არის ლოგისტიკური დინამიკა და საინტერესო აქტიური პროცესები, რომელსაც ჩვენ გავდივართ თითოეული გადაცდის შემთხვევაში. მოწოდებული ინფორმაციის შესაბამისად, ლოგისტიკური განყოფილება არ კვეთს საუკეთესო პირობებს, ახდენს ფასგამოკითხვას და ადგენს საუკეთესო ეფექტურ სამარშრუტო სქემას. რის შემდეგაც მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციას ოპერატორ განყოფილებაში ვაძლევთ სრულყოფილ სახეს და გამარტივებული დახვეწილის სერვისის სახით ვაწყვეთ მომხმარებელს. შეკვეთის დადასტურებულ შემთხვევაში უკვე იწყება საბოლოო მოლაპარაკების პროცესი ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ხელშეკრულების გაფორმება და ყველა საჭირო დოკუმენტაციის წინასწარ მოწესრიგება. მათ შორის აუცილებელია თითოეული ტვირთის საინვესტიციო ღირებულებაზე დაზღვევა, რადგან ეს გარანტიაა ზარალის შემთხვევაში მათი 100%-იანი ანაზღაურებისთვის. რაც შეეხება გადაზიდვის პროცესს, ის სისტემატიურად და მკაცრად კონტროლდება ჩვენი მენეჯერების ხედა, რადგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ლოგისტიკაში. ცხოვრის თითოეული ნაბიჯი, გადაადგილების მიმართულება და ტრანსპორტირების ხანგრძლივობა ხორციელდება წინასწარი დადგენილი პროტოკოლის მეშვეობით. გადაზიდვის პროცესში არსებული დაბრკოლების დაფიქსირების შემთხვევაში სწრაფად ხდება ჩვენი მხრიდან სიტუაციის შესწავლა, სირთულის განსაზღვრა და ალტერნატიული გზების მოძიება. ხშირ შემთხვევაში მსგავს შეფერხების მომხმარებლისთვის არანაირი დაბრკოლება არ მოხდება, რადგან ჩვენი მხრიდან ხდება სწორი კომუნიკაცია, მობილიზება და აღმოფხვრა ნებისმიერი გაუთვალისწინებელი შემთხვევის. Thank you.